გინდა დასავლეთი დაარქვით და გინდა ევროკავშირი. აღმოსავლეთ ევროპაში მაინც ჯერ კიდევ ღრმადაა ფევსგადმული ტრადიციული და კონსერვატიული ღირებულებები. და მიუხედავად იმისა, რომ 30 წელზე მეტია აღმოსავლეთ ევროპას, ისევე როგორც საქართველოს, ყოველდღიურ რეჟიმში რყნიან ფსევდოლიბერალური იდეოლოგიით, ადამიანებს თავში უტენიან ადამიანის უფლებების თანამედროვე დეგრადირებულ LGBT სტანდარტებს, ჩვენი საზოგადოებები მაინც ვერ გადააწყვეს გარყვნილების ნორმად გამოცხადების ფორმატზე. ვაშინგტონის და ბრუსელის დაჟინებული პრესინგის მიუხედავად, ევროპის აღმოსავლეთი შეიძლება ითქვას ვერ გაჰომოსექსუალეს. ყველანი ვხედავთ, რამდენ ფულს ხარჯავენ ტრანსნაციონალური კორპორაციები, მათი მმართველი ოლიგარქიული ოჯახები, სოროსი, სიდა, USAID და ასე შემდეგ დონორი ორგანიზაციები საქართველოს გადასაგვარებლად. ახლა წარმოიდგინეთ, რაოდენ მნიშვნელოვანი პრიორიტეტია მათთვის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები. ევროკავშირის მართველი წრეებისათვის აღმოსავლეთ ევროპაში ტრადიციული ოჯახური ღირებულებების ერთგულება პოლიტიკური კატასტროფაა. ყველანაირი ანტილიბერალური ქმედება ბრუსელში ღალატად დაგიქმება LGBT თავისუფლებისა და ევროპული ცხოვრების წესის ღალატად. ამიტომაც პერმანენტულად ჯიან ფინანსური სანქციებით უნგრეთს, პოლონეთს, სლოვაკეთს და ბულგარეთს. ამ უკანასკნელმა რამდენიმე დღის წინ ისეთი კანონი მიიღო, რომ ბრუსელში კი არა, გაეროში აღშფოთდნენ და მუშტების ბრახუნი დაიწყეს. მოგლეთ, 7 აგვისტოს ბულგარეთის პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც კრძალავს სკოლებში არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის პროპაგანდას. უფრო დეტალურად, კანონი კრძალავს განათლების სისტემაში რაიმე ფორმით პირდაპირ თუ ირიბად არატრადიციულ სექსუალურ ორიენტაციასთან და გენდერულ იდენტობასთან დაკავშირებული ნებისმიერი იდეისა და შეხედულების პროპაგანდას, პოპულარიზაციას ან წაქეზებას. ერთი სიტყვით, ბულგარულ სკოლებში ჰომოსექსუალიზმზე, ლესბოსელობაზე, ბისექსუალიზმზე და ტრანსგენდერიზმზე სიტყვას ვეღარავინ დაძრავს საერთოდ. კანონს უკვე ხელი მოაწერა პრეზიდენტმა, ასე რომ ის უკვე ძალაშია. როგორც გითხარით, გაეროში აღშფოთებულან განსაკუთრებულად. გაეროს ადამიანის უფლებათა კომისარმა ლის თროსელმა ღრმა შეშფოთება გამოთქვა ბულგარულ სკოლებში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის განხილვის აკრძალვასთან დაკავშირებით და მოუწოდა ბულგარეთ სასწრაფოდ გადახედოს ამ საშინელ კანონს ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ვალდებულებების შესაბამისად. ესეც კიდევ ერთი მაგალითი იმისა, თუ რას უწოდებენ დასავლეთში ადამიანის უფლებებს და თავისუფლებებს. დაახლოებით იგივე მოითხოვა ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარმაც. მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ბულგარელი NGO-ები შეშფოთდნენ და აღშფოთდნენ. ზუსტად ისე, როგორც საქართველოში. მოქმედება აბსოლუტურად ერთი და იგივე სცენარით მიმდინარეობს. განცხადებები და შეფასებებიც კი ერთ-ერთში ემთხვევა ერთმანეთს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ესაა რუსული კანონი. აბა, სხვა გვარად როგორ? მეორე, ესაა სრულიად არასაჭირო კანონი, რადგან არავითარი LGBT პროპაგანდის საფრთხე თურმე არ არსებობს. და მესამე, ესაა ევროპული ღირებულებების ღალატი და დასავლური კურსიდან გადახვევა. იცანით ხო? ერთი ხელი დაწერილი გზავნილები. კიდევ უფრო მეტ საინტერესო დეტალს ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვით. თუ ევროატლანტიზმმა უნდა გამხადოს ქალი, მაშინ მე არ ვარ ევროატლანტიკოსი. ეს ბულგარეთის დეპუტატის ბოიკო ბორისოვის განცხადება. ყველაზე მსხვილი ფრაქციის ლიდერმა ეს ფრაზა მაშინ წარმოთქვა, როცა პარლამენტში განათლების შესახებ კანონს ცვლიდნენ. ახალცვლილებებს საბავშვო ბაღებსა და სკოლებში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საბავშვო ბაღებსა და სკოლებში LGBT პროპაგანდა უნდა აეკრძალა. 4 საათიანი განხილვების შემდეგ პარლამენტმა ახალი რეგულაციები მიიღო. ამიერიდან ბულგარეთის სასწავლო დაწესებულებებში, სკოლებსა და ბაღებში LGBT პროპაგანდა იკრძალება. კანონი ძალაში გასულ კვირას შევიდა. დოკუმენტის მიხედვით, ახლა არატრადიციულ სექსუალურ ორიენტაციასთან დაკავშირებული იდეებისა და შეხედულებების ნებისმიერი ფორმით პროპაგანდა, ხელშეწყობა ან წაქეზება აკრძალულია, ისევე როგორც ბიძგი გენდერული იდენტობის იდენტიფიცირებისა, გარდა ბიოლოგიური გენდერული იდენტობისა. LGBT პროპაგანდის აკრძალვას მხარი მემარჯვენე პარტიების გარდა რამდენიმე პროდასალურმა პარტიამაც დაუჭირა და როგორც კი შედეგები გამოცხადდა და კენჭის ხრის ტაბლოზე ციფრები გამოჩნდა. 200 დეპუტატიდან მომხრე 135, მოწინააღმდეგე 57. პარლამენტის გარეთ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლება მოიყარეს თავი. ისინი ბრიუსელისგან რეაქციას ითხოვდნენ საკუთარი ქვეყნის პრეზიდენტისგან კი კანონზე ვეტოს დადებას.
არასამთავრობოებმა პეტიციაც კი შეადგინეს, რომელსაც ხელი 83-მდე არასამთავრობო მოაწერა. დოკუმენტი პრეზიდენტის ოფისს გაუგზავნეს. რა თქმა უნდა, ვეტოს დასადებად. ბულგარეთის არასამთავრობოებს, რომლებიც დიდი ალბათობით ისევ დასავლური გრანტებით იმართებიან, ევროკავშირის დედაქალაქიდან მაშინვე გამოეხმაურნენ და ბულგარეთის ხელისუფლება გააკრიტიკეს. საგანგებო განცხადება გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის პრესმდივანმა, ლის ტროსელმა გააკეთა. ჩვენ ღრმად შეშფოთებულები ვართ ბულგარეთში საკანონმდებლო შესწორების ხელმოწერით, რომელიც კრძალავს სკოლებში ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის განხილვას და მოუწოდებთ კანონის გადახედვას ქვეყნის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ვალდებულებების შესაბამისად. ტროსელის შეფასებით, იმ ფონზე, როცა ბულგარეთში LGBT ადამიანების 82% აცხადებს, რომ სკოლაში მათ აბულინგებენ, ამ კანონის მიღება LGBT ადამიანების მიმართ დამოკიდებულებას კიდევ უფრო გააუარესებს. მანამდე თავისი ღრმა შეშფოთება ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარმა მაიკ ოფლაერტიმ ვერ დამალა და განაცხადა, რომ იგი ღრმად შეშფოთებულია. ბულგარეთის პარლამენტის მიერ მიღებულ კანონზე პრეზიდენტ რუმენ რადევს ვეტოს დადება ურჩია. დეპუტატმა ბორისოვმა კი ყველა შეშფოთებულ, აღშფოთებულ თუ დაინტერესებულ პირს შეახსენა, რომ ის მორწმუნე ქრისტიანია და პატრიარქის სჯერავს. წითელი ხაზებიც აქ გაივლო. ყველაფერი, რაც სარწმუნოებას ეწინააღმდეგება ქვეყნისთვის და ხალხისთვის, მიღებული იქნება. თანაც ყველა მნახა, რომ ქუჩაში მხოლოდ ისევ გრანტებით მოსარგებლე არასამთავრობოები გამოვიდნენ. და ბრიუსელის ნარატივმა, რომელიც ბულგარეთში არასამთავრობოებმაც აიტაცეს, იმის შესახებ, რომ ხელისუფლება და ყველა, ვინც LGBT პროპაგანდის წინააღმდეგია რუსია, ხალხზე არ იმუშავა. ჯერ კიდევ 2021 წელს, როცა ასეთივე კანონი უნგრეთში მიიღეს, ურსულა ფონ დერ ლაიენმა თითქმის დაიფიცა: ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და ევროკავშირის მოსახლეობის უფლებებს დავიცავთო. თუმცა ახლა იგივე კანონი ბულგარეთმა მიიღო და ხალხი კმაყოფილია. ურსულა კი ჯერ დუმს. პოზიცია ბულგარეთის ეკლესიის სინოდმაც დააფიქსირა და LGBT პროპაგანდის აკრძალვისთვის პარლამენტარებს მადლობა გადაუხადა. შემდეგ კი იმედი გამოთქვა, რომ იდეოლოგიებს, რომლებიც ქრისტიანულ მორალსა და საღა აზრს ეწინააღმდეგება, სხვა საკანონმდებლო ინიციატივებითაც შეიზღუდება. მართლაც, როგორც კი ბულგარეთის პრეზიდენტმა რუმენ რადევმა ხმაურიან კანონს ხელი მოაწერა პარლამენტში, ახალი მოწოდებები გაისმა. ახლა უკვე არასრულწლოვანთა LGBT პროპაგანდისგან დაცვა სხვა სფეროებშიც მოითხოვეს. დეპუტატი ალექსანდრე ვალჩევი, მაგალითად, 18 წლამდე ასაკის პირთა ბიოლოგიური სქესის შესაცვლელად სარეკლამო და სამედიცინო ოპერაციების აკრძალვას მოითხოვს. ვინც LGBT ფერადი პლუსების წინააღმდეგია, ბრიუსელისთვის მაშინვე პრორუსი ხდება. ასე გახდა პროპუტინისტური ჯერ ორბანი, ახლა ბულგარეთის მმართველი ძალა აღორძინებაც რუსულად გამოცხადდა. თუმცა სხვა პროდასალური პარტიების მხარდაჭერის გარეშე ეს აკრძალვა ძალაში ვერ შევიდოდა და აქ არანაირი პრორუსობა არ არსებობს. ხალხი, ეკლესია და პოლიტიკური სპექტრის უმეტესობა ქრისტიანული ღირებულებების მხარეზე დგას. საქმე ის გახლავთ, რომ ეს ერთადერთი კანონია, რომელიც 50-მე მოწვევის პარლამენტმა მიიღო, თუმცა არჩევნები 9 ივნისს ჩატარდა. მალე დაიშლება და ქვეყანა ხელახალი არჩევნებისთვის მოემზადება. დააკვირდით, 3 წლის განმავლობაში ეს მე-7 საპარლამენტო არჩევნები იქნება ბულგარეთში. და ეს იმიტომ, რომ საპარლამენტო ფრაქციებმა კოალიციური მთავრობის შექმნაზე კიდევ ერთხელ ვერ მოილაპარაკეს. აღმასრულებელ ხელისუფლებაზე დაობენ, თუმცა ტრადიციული ღირებულებების დაცვის საკითხზე თითქმის ერთხმად თანხდებიან. ეს ტენდენცია არჩევნებშიც კარგად გამოჩნდა. ხალხი მემარცხენეებს მხარს აღარ უჭერს. პარტიის სახელწოდებაში დემოკრატიაც ურევიათ და რეფორმებიც, მაგრამ ეს LGBT ფერადი დროშებით სირბილი და ქრისტიანული სარწმუნოების წინააღმდეგ წასვლა არ მოსწონთ. ამიტომაც საარჩევნო მარათონზე მემარჯვენეები დაწინაურდნენ. ბულგარეთის ნაციონალური ტელევიზიის მიერ ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ ელექტორატი უპირატესობას ცენტრისტებს და კონსერვატორებს ანიჭებს. ამ მრჩევლისთვის სულ ერთია, რას დაუძახებენ ბრიუსელიდან: პრორუს თუ ორბანისტებს. მათთვის სარწმუნოებას აქვს ფასი. დემოკრატია ყველას მოსწონს, როგორც საქართველოში, ისე ბულგარეთში, საფრანგეთში და ასე შემდეგ. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ის ქრისტიანულ ღირებულებებს ეყრდნობა, ხალხის ინტერესებს გამოხატავს და არალიბერალურია. ყოველ შემთხვევაში ეს ტენდენცია აჩვენა ჯერ უნგრეთმა, შემდეგ ბულგარეთმა და მალე ეს პრინციპები საქართველოშიც საკანონმდებლო დონეზე დამტკიცდება. საქართველოში LGBT პროპაგანდის ამკრძალავი კანონის მიღებამდე 2 მოსმენა დარჩა. რაც იმას ნიშნავს, რომ ქართველი NGO-ების ცივილ კივილს დასავლურ ლიბერალური ფასეულობების დასაცავად კიდევ არაერთხელ მოისმენთ. თუმცა ჩვენი NGO-შნიკების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ისინი რაშიც გრანტებს იღებენ ჰომოსექსუალობიდან ტრანსგენდერობამდე, იცავენ მაინც
განსხვავებით ჩვენი რადიკალებისაგან, რომლებიც სიტყვით ლიბერალობენ, საქმით კი კითხვაზეც ვერ სცემენ პასუხს, უჭერენ თუ არა მხარს LGBT პროპაგანდას. კვირაში 4-ჯერ ყოველ საღამოს 10:15 წუთზე ყურადღებით დააკვირდით ლიბერალიზმის ანატომიას. იმას, რასაც პასუხს ვერ სცემს ოპოზიცია, პასუხს გასცემს ამორჩეველი. ორ თვეში ეს პასუხი კი ჩვენს ფსევდო ლიბერალებს როგორც წესი ძალიან არ მოეწონებათ. დროებით.